საპარლამენტო უმრავლესობა მოძრაობა ხალხის ძალის მიერ ინიცირებულ და ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ სადაო კანონის პროექტებს პარლამენტიდან გაიწევს. Არგუმენტად დღეს მამუკამდინარაძემ ასეთი რამე თქვა. მთავარი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ რისკვის ქვეშ არ დავაყენებთ თუნდაც ერთი ადამიანის, ერთი ბავშვის შავთელობა და სიცოცხლე. Განცხადებები გააკეთეს ასევე ირაკლი კობახიძემ და შალვა პაპუაშვილმა. საპარლამენტო უმრავლესობა გეგმავს პროექტები რეგლამენტის მიხედვით. ერთი გაიწვიოს, მეორე კი პირველი მოსმენით უკვე დამტკიცებული ჩააგდოს მეორე მოსმენის კენჭის ხაზზე. Poziția de a fixa restrese subravle sobiș, domis, cem de partea cartului odsnebi sopiși, rasitualis, tebis parlamentis, reglamenti, dar ogoria opoziției, zgamuhma ureba. Teuna managa de guerteba, detalii bit pirda pireterși. Teuna, dres, ma șem de grad, snobili gahta, rom, umravle soba, gegma, sukangaitu, sinicirebuli, canonis, proiecte bio, opoziția, skepticura, ceheda, am ganska de bas argumentit, rom, mat, ahsobt, ara irti, șetava zeba, cartului odsnebi, smhridan, romoze, cem de poziția. Შეიცვალა. Რას გეგმავს საპარლამენტო უმრავლესობა ახლა ამ ორ სადაო კანონის პროექტზე? Ვასილ, ქართული ოცნება ამბობს იმას, რომ და ამტკიცებს და ირწმუნება იმას, რომ მათი მიერ მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება არ შეიცვლება სადაო კანონ პროექტთან დაკავშირებით და ამ კანონ პროექტების პარლამენტიდან გაწევა მოხდება. Უმრავლესობის წევრები ამბობენ იმას, რომ ისინი აპირებენ კანონ პროექტები დააყენონ, მათ შორის პირველი კანონ პროექტი, რომელიც მიღებული არის პირველი მოსმენით, დააყენონ კენჭისყრაზე მეორე მოსმენის რეჟიმში. Da, ეს კანონპროექტი ჩააგდონ. Ქართული ოცნების ხელმძღვანელობა ამბობს იმას, რომ ამ ჩააგდების პროცედურის შემდეგ სამართლებრივი პროცედურა პარლამენტში არ გაგრძელდება და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც მათ მიიღეს, იქნება შენარჩუნებული. Დღეს პროცედურებთან დაკავშირებით მართლაც ოპოზიციის ლიდერებს ჰქონდათ ყველაზე მეტი კითხვა. Ისინი ინტერესდებოდნენ იმით, რას აპირებს მართველი გუნდი, როდის აპირებს კონკრეტულად ამ კანონპროექტების უკან გაწევას. Დღეს ოპოზიციის წევრებმა თქვეს, რომ ისინი არენდობიან ქართული ოცნების განცხადებას და ითხოვენ კონკრეტულად უკვე პროცედურების დაწყებას პარლამენტში. Თავად ამ პროცედურებთან დაკავშირებით ამბობენ უმრავლესობის წევრები, რომ ერთ-ერთი სხდომაზე, რომელიც პარლამენტში ჩატარდება, ეს პროცედურა დაიწყება და საპარლამენტო უმრავლესობის მხარდაჭერით მოხდება ამ გადაწყვეტილების მიღება და თავად კანონპროექტის უკან გაწევა. პროცედურებთან დაკავშირებითაც გააკეთეს თავად განცხადებები და განმარტებები საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერებმა. მათ თქვეს, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები ახლა მიმართავენ პოლიტიკურ სპეკულაციებს ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით, ვინაიდან მათი ინტერესი არის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენონ ის პროცესები, რაც მიმდინარეობს პარლამენტის წინ. საპარლამენტო უმრავლესობა სრული შემადგენლობით ადასტურებს ისე როგორც დილით ზეპირი კომუნიკაციის დროს გადაწყვეტილებას და თავიდან ბოლომდე იზიარებს მას. Მთავარი ამოსავალი წერტილი, რაც იყო ამ გადაწყვეტილების საფუძვლად, ეს იყო ის, რომ რისკის ქვეშ არ დავაყენეთ თუნდაც ერთი ადამიანის, თუნდაც ერთი იქ მყოფი ბავშვის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. Ეს იყო მთავარი ამოსავალი წერტილი, როგორც ჩანდა, ამისი რისკები შეიძლება გაზრდილიყო კიდევაც მრავალ ფაქტორთან დაკავშირებით და მრავალი საფუძვლით და აქედან გამომდინარე ჩვენ პირველი რიგის ამოცანად დავისახეთ, რომ გვერდზე გადავდეთ ყველაფერი. ეს იყო მთავარი წითელი ხაზი. შეეხება კანონპროექტის, რომელიც პირველი მოსმენით არის ხარაზე ცაუბრობ, გამოწვევის გზებს, ასე ვთქვათ, როგორც წესი საქართველოს რეგლამენტის თანახმად მეორე მოსმენით გავა და მეორე მოსმენის დროს ჩავარდება ამის შესახებ პოლიტიკურ განცხადებას. Კიდევ ერთხელ ვაკეთებ, გიდასტურებთ და ჩავარდნა იქნება ის, რაც პროცედურულად გადაწყვეტს საბოლოოდ ამ საკითხს. პოლიტიკური გადაწყვეტილება არის მიღებული, ეს გადაწყვეტილება არის გაჟღერებული და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ვერავითარ შემთხვევაში ვერ გადაიხედება. დანარჩენი არის მხოლოდ ტექნიკური საკითხი. ვინც ცდილობს, რომ ეს ტექნიკური საკითხი გამოიყენოს მანიპულირებისთვის, იმისათვის, რომ ძალადობრივი მუხტი შექმნას დღეს, რაც იყო სამცხოვრად გუშინ და გუშინწინ, ის არის თანაზიარი იმ პასუხისმგებლობისა, რომელიც ამას შეიძლება უკავშირდებოდეს. ყველას მოუწოდებთ პოლიტიკანებს, რომლებიც ამას სპეკულირებენ, რომ თავი შეიკავონ ასეთი სპეკულაციებისგან. Opoziției liderii, să dau canon proiecte, bis parlamentii din Gaza, au stat obaze, cartul i-a ținut bis mirmire bulgada, tot ile bas, apa se ben martueli gundis, uk an dahevat, da poziție bis dat mobat, opoziției eurebian bobenom, arendobian, cartul i-a ținut bis gada, tot ile bas, da isi nitro în procedură bis țar martoasa. În doba asta mi marteba și trebuie să opoziția am da sa hela, sami procese, sami politicuri, procese sa cartul și rodesat, matigan s-a debit cartul nou, ținut, am tcoa ertida, sabolo geam și gaheta meore, mata ase
aset pacte ba da sa cel șarmișeli ștătăcme ba ruamarti ștătăcme ba ase aseve oțiunis gătemuli da pire ba sarcino proporțiul sistem asta da caușire bit opoziții se vrebi am bobinor cavela sami eșem tuvași cartul noțnema sa cu tari poziția ștătola da își niara pire ben gai miorom ștătoma rodisat cartul noțnema s mașin situaze endne amis gătuali cine bit dres opoziții se vrebi da suescii tuai mista obaze tu rato mari nișne ba xal plenarul istoma ike da gamob dinare rom martlat მიმდინარე კვირა არის სასესიო კვირა და ითვალისწინებს პროცედურის შესაბამისად პლენარული სხდომის ჩატარების შესაძლებლობას. ამასთან დაკავშირებით დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განმარტებები. შალვა პაპუაშვილი ამბობს იმას, რომ იმის გათვალისწინებით, რომ გუშინ საპროტესტო აქციაზე განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე დაზიანებული არის პარლამენტის ინფრასტრუქტურა, ამ დროისთვის სხდომის ჩატარება ვერ მოხერხდება. თავად ოპოზიციის წევრები ამბობენ იმას, რომ ისინი ყველა დეტალს გააკონტროლებენ იმისათვის, რომ ქართულმა უცნობმა მართლაც ეს პროექტი გაიწვიოს, რაც შეხება მათ მოთხოვნებს. ამგანო პროექტის გაწევის გარდა მათი მოთხოვნები, როგორც მოგეხსენებათ, კიდევ ერთი იყო ის, რომ მოხდეს დაახლოებით 160 ადამიანის გათავისუფლება პატიმრობიდან. დღეს ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ქართულმა უცნობამ კონკრეტულად უნდა გადადგას ნაბიჯები ამ მიმართულებითაც და გათავისუფლოს დაკავებულები. ეს იყო ოპოზიციის ერთი ნაწილის პოზიცია. მეორე ნაწილი ისეთი, როგორც არის გირჩი, ამბობს იმას, რომ ქართულმა უცნობამ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში იმის თაობაზე, რომ გაიწვია კანონპროექტები პარლამენტიდან, თუმცა ისინი ამბობენ იმასაც, რომ ის, რომ სკეპტიციზმი არსებობს ოპოზიციის ნაწილში, ეს მათთვის არის გასაგები, ვინაიდან მათი ხადებით სწორედ ქართული ოცნება უშვებდა სხვადასხვა ეტაპზე შეცდომებს. თუმცა ამის მიუხედავად ოპოზიციის ნაწილს მიაჩნია ის, რომ პროცესმა უნდა გადაინაცვლოს პარლამენტში და ახლა ერთად დაიწყონ მუშაობა და გააგრძელონ მუშაობა იმ 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანამიც ევროკომისიამ მისცა ქვეყანას. ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ ეს დათმობა, რაც ახლა ქართულმა ოცნებამ გააკეთა, ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი პერსპექტივა ექნება სახელმწიფოს სტატუსის მინიჭება. Stand up, shoot it. Mie am xalc arvind dobi, pirda pirge umneut. Mie am xalchis, mie ma doma mac nulovani. Ase moguat cu es otsiunis, ase moguat cu es mat schrameti aprilie shetakhve baze, ase moguat cu es ruamarti shetakhve baze. Khual, ratu arat areben, plenar rusk domas, ratu unda amas, ori kvira da sami kvira, da, rotsa mat undat, როცა მათ უნდათ ჰიპერდაჩქარებული წესი დაკეთებენ ყველაფერს. ძალიან კარგი ნაბიჯია, სწორი ნაბიჯია, დროზე უნდა ეკნათ ამ ეს ყველაფერი არ უნდა მოყოლოდა, მაგრამ შეიძლება ადამიანებს ქონდეთ სკეპტიციზმი ამის მიმართ და სავსებით გასაგებია. ამიტომ ეს განწყობა ქართულმა უცნობამ საქმით უნდა დაამტკიცოს და საქმით რას ნიშნავს? მაგალითად, ჩვენ თუ დღესვე ვნახავთ ყველა იმ დაკავებულის გამოშვებას, ვინც გუშინ და გუშინ წინ დააკავეს, ეს იქნება მათი ნათქვამის სერიოზულობის გარანტი. მათი სინანულის მოსმენით, ბჭყალებში სინანულის მოსმენით კი არ უნდა ვიყოთ დაკავებულები კონკრეტული ქმედებებით. ამდენი ლაპარაკი აღარ არის საჭირო. ეხლა ვერავის ვეღარ გადაარწმუნებენ, რომ მათ არ უნდოდათ და ძალით მიიღეს ეს კანონი. მათ უნდოდათ და დღესაც ძალიან უნდათ, რომ ეს კანონი შეინარჩუნონ და იმიტომ არო კიდე საუბრობენ იმაზე, რომ თურმე ხალხს უნდა ელაპარაკონ რამდენად კარგი კანონია და ამიტომ დროზე მოქმედება ამისთვის საჭირო. Სადაო კანონპროექტი პარლამენტმა მიიღოს სამშაბათს პლენარულ სხდომაზე და დღეს პირველი განცხადება გააკეთა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ჩალვა პაპუაშვილმა. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს განმარტა ის, რომ მან ვენეციის კომისიას მის მიერ გაგზავნილ მიმართვასთან დაკავშირებით დღეს უკვე თავიდან მიმართა და ის ითხოვს კანონპროექტების უკან გამოწევას. ჩალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ ქართულმა უცნობამ საკუთარი გადაწყვეტილება მიიღო იმის გათვალისწინებით, რომ არ მოხდეს აქციები არც ერთი ადამიანის, არც ერთი ახალგაზრდის სიცოცხლისა და უსაფრთხოების რისკის ქვეშ დაყენება. შალვა პაპუაშვილმა დღეს საკუთარ განცხადებაში, რომელიც მან გააკეთა ქართული ოცნების ოფისში, ისაუბრა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებითაც, ის გამოეხმაურა მის მიერ გაკეთებულ განცხადებებს. ნახეთ კიდევაც წერილი, რომლითაც მიმართა ვენეციის კომისიის პრეზიდენტს და ვთხოვე, რომ მიმართო, რომელიც მანამდე ქონდა გაგზავნილი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, აღარ იქნას განხილული. შესაბამისად, ჩვენ დასკვნას აღარ ველით ვენეციის კომისიისგან და გამოთხოვილი არის ჩვენი წერილი. მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ პრეზიდენტის პოზიციით, რომელმაც გუშინ ნახეთ ჩვენ, რომ გარკვეულწილად რომანტიზება მოახდინა ამ ძალადობისა, როდესაც მან ერთ-ერთი ვიდეო დადო და აღწერა ის, როგორც სირენების ფონზე მოცეკვავე თინეიჯერები
Testire nebise găsene, pentru că sa poliția organizează testire nebii, anu este nici nu doram, încă cu cealaltă dubă, dar amitor poliția sute de, cesergi se aud generalul de sat, amas președintele Moixen nebșegurt, testire nebii sponze, romantizează sahte, sămșegurt testire nebii sponze, nu se coace, cine engerele se sat, când a arăris sistemul care debolează, amitor președintele sună conis parlamentis, mimartam, mereuș parlamentis tăușdemare, val debolează amas xazi gausa, miu xeda o timi sara, emoțiile damu care debolează, șerile va conis, amatoi mă adamiz, mă ciori, sacatul președinte. Am atunci săcit chris mimart, institutul de bătăi este mare, este mișcălovani, dar odată s-a xteba zâla dobrivi, taziane bap, parlamentul s-a xteba șteba poliție lebze, da, mîm dinare obstesregi s-a xteba niște operații, s-a poliție organizeba, președintele scan, s-a xteba moieli scartoli xalchi, arici romanul tot este cuvântul schiudo bisecan, dar apelicit am galcoli romantizebi, ca xalisto supromete, da omurcine bluba poliție mimart, omet storit obstesregi s-a xteba niște nare. Халхис ძალის მიერ პარლამენტში მოხდა საგაზაფხულო სესიაზე ორი კანონპროექტის ინიცირება, რომელიც პოლიტიკურ ოპონენტებს შორის, ასევე სამოქალაქო სექტორში, მედიაში გახდა სადავო კანონპროექტები. Პარლამენტმა ერთ-ერთ კანონპროექტთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო სამშაბათს და ამის შემდეგ ვენეციის კომისიაში გაიგზავნა მიმართვა იმის თაობაზე, რომ პარლამენტისთვის მოეწოდებინათ საკუთარი პოზიციები, რეკომენდაციები ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, თუმცა იმის გამო, რომ ამ ცვლილებების გაპროტესტება მთელი კვირის განმავლობაში გააპროტესტეს მიღება, გააპროტესტეს ოპოზიციის წარმომადგენლებმა, სამოქალაქო სექტორმა, ასევე მედიის წარმომადგენლებმა და პარლამენტში მთელი კვირის განმავლობაში იყო დაძაბული პროცესები, დაპირისპირება, კომიტეტებში იყო ფიზიკური შეხლა-შემოხლაც და საბოლოო ჯამში პროტესტი რუსთაველზე პარლამენტის მიღმა. დღეს, როგორც ნახეთ, ქართულმა ოცნებამ შეცვალა საკუთარი პოზიცია და მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ კანონპროექტების გაწევა პარლამენტიდან მომხდარიყო. Თქვენ იცით, რომ სწორედ ამ ცვლილებების უკან გაწევას ითხოვდნენ ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ პოზიციას გამოხატავდნენ რუსთაველის გამცირზე. Მადლობა, ეს თეონა მანაგაძე იყო.